დემიტრი მედუდევმა ახალი სამხედრო დოктრინა დაამტკიცა, რომლის თანახმადაც რუსეთის პოტენციური აგრესორისგან თავდასაცავად ბირთვული იარაღის გამოყენების უფლება ეძლევა. რუსეთის ოფიციალური პირების განცხადებით, ქვეყნის სამხედრო დოქტრინაში ცვლილებები შეტანა მას შემდეგ გახდა საჭირო, რაც რუსეთი ახალი საფრთხეების წინაშე აღმოჩნდა. ახალი დოქტრინის მიხედვით, რუსეთი გააგრძელებს ატომური იარაღის მოდერნიზებას და გაზრდის იარაღის უნარიანობას პოტენციური მტრის საფძვლო შეეიარაღებისთვის ადეკვატური წინააღმდეგობის გასაწევად. Доктрина უფრო ეფექტური სამხედრო ძალების ორგანიზებასაც ითვალისწინებს. მომავალ წლებში რუსეთი 40 მილიარდ დოლარიანი სამხედრო ბიუჯეტის 50%-ით გაზრდას გეგმავს. მეტევეਦੇვის ახალ სამხედრო დოктრინას ეხმაურება NATO-ს გენერალური მდივანი. რუსეთის ახალი დოктრინა რეალუვას არ შეესაბამება. NATO არ არის რუსეთის მტერი, ეს ხელშეუშლის NATO-სა და რუსეთ შორის ურთიერთობების გაუმჯობესებას. აღნიშნა Андერს ფოგრასმუსენმა.